საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩით აი ესეთი მოულოდნელი ტაროს საჯარო გაშლები. სპონტანურად ეხლა საღამოს სელენისე მომწყურდა თქვენთან ურთიერთობა, მომწყურდა თქვენთან კონტაქტი, თქვენთან საუბარი. გადავწყვეტე, რომ თქვენთვის მომეწოდებინა ერთი დღის პროგნოზი. როგორი იქნება ერთი დღე? უახლოესი ერთი დღე თქვენ ცხოვრებაში. როგორი იქნება? თქვენ სინაშია ლენორმანი. აბა ნახოთ, კითხოთ აბა. კითხოთ ერთი დღის პროგნოზი. როგორ ხედავს უახლოეს ერთ დღეს თქვენ ცხოვრებაში? თქვენი დაგეგმილი რაღაცა დიალოგი იქნება, ურთიერთობა თუ რაც იქნება. აბა ნახოთ. რაღაცაი ჩანაფიქრი, სიტუაცია. შეიძლება ესახებოდეს პირად ურთიერთობას, კარიერას, ბიზნესს, ჯანმრთელობას, რადგანაც არა სოციუმში თქვენს ურთიერთობას. აი როგორც ვიცი ხოლმე გაშლა, ყოველ დღე რომ ვიცი ხოლმე გაშლა, აი ის საკითხები იქნება. აი ხლამ საღამოს ერთი დღის პროგნოზი. ერთი დღის პროგნოზი, თქვენი პირადი ურთიერთობა. აბა ვნახოთ. ლენორმანი გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის ხვალინდელი დღე. აბა როგორ ხედავს ლენორმანი ხვალინდელ დღეს? მოდით კიდევ ავჩეხავ, რაღაცა მინდა რომ კიდევ ავჩეხო დასტა. მანამდე გამოიწერეთ ტაროს არხი, იმიტომ რომ დავუშვათ პირდაპირი ჩართვა რომ მქონდეს, ხო? თქვენ საშუალება მოგეცემათ, რომ ჩეთიდან დამისვათ პირდაპირ ეთერში შეკითხვა. თუ გამოწერილი არ გაქვთ ტაროს არხი, მაშინ ვერ დასვათ პირდაპირ ეთერში შეკითხვას. ხო, ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის ერთი დღის პროგნოზი. ზოგადად როგორ ხედავს ერთ დღეს, უახლოვეს ერთ დღეს თქვენ ცხოვრებაში? ერთი დღე. პირველი ვარიანტი, შეხედეთ დასტას, შეხედეთ თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ნახეთ როგორი კმაყოფილება, ყველა მიმართულებით. პირადი ურთიერთობა გინდათ, კარიერა, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ეს არის ბედნიერი, ჯანმრთელი, საღი, კარგი, პოზიტიური დღე გელოდებათ თქვენ. კარგით. აბა ნახოთ ახლა პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პირად ურთიერთობას? აი იმ ერთი დღის გადასახედიდან. დღეს არის საღამო, ხო? უკვე ბინდია. აი ხვალინდელი დღე ფაქტიურად, ხვალინდელი დღის პროგნოზი. ერთი დღის. მოდით ნახოთ აბა პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს პირად ურთიერთობას ლენორმანი თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის? პირველი ვარიანტისთვის აბა ვნახოთ. ცოტა რაღაც ნეგატივი ამოვიდა, რომელიც აუცილებლად გადაივლის, აუცილებლად. აი ნახეთ, გადის ეს რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია თქვენს პირად ურთიერთობაში, გადაივლის და საითმიდის. აბა ვნახოთ, კიდევ ვაგრძელებ ახლა. კიდევ აბძელებ საითმედის ახლა ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ თხოულობს კიდევ რომ ამოვიღო და ამოვიღო არკანები პირველი ვარიანტისთვის ჩემოკარგო. ახლა შეგახსენებთ მე თქვენ, რომ ეს არის საჯარო გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. ჩათვალეთ, რომ აი ახლა მე რასაც ვამბობ, ეს ვიღაცისთვის არის. მაგრამ ამას თქვენ მიხვდებით ახლა, ვიზედაც ვლაპარაკობ მე. მე არ ვიცი, მაგრამ თქვენ თვითონ მიხვდებით. ვის სიტუაციასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, მისი არის.
ეხლა ნახეთ რა ხდება. პირად ურთიერთობაში ჩანს უსიამოვნება. კონფლიქტი. მიდის აი რაღაცა სიცივე, რაღაცა ისეთი ბარიერია ურთიერთობაში შექმნილი. პარტნიორის მხრიდან არაგულწრფელობა. ძალიან დიპლომატიური მიდგომა. ეშმაკური. დიპლომატიას მიმართავს. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. კიდევ აგრძელებ. აგრძელებ კიდევ. აი, დასტაბილურება. თითქოს გადალახვა ჩანს. დიპლომატიური გზით ხდება აი ამ რაღაცა ბარიერის გადალახვა. შეიძლება ის პიროვნება იყენებს ამ დიპლომატიას, შეიძლება თქვენ, მაგრამ აი დიპლომატია ის გამოყენება რომ ჩანს ამ ურთიერთობაში, ეს ფაქტია. აი ამ დიპლომატიის გამოყენებით თქვენს ურთიერთობაში მოდის სიმშვიდე. სტაბილური სიმშვიდე. სიმშვიდე და აი სიმშვიდე და ეს ბედნიერება, იცით რა არის? სხვადასხვა რაღაცა გარკვეული პერიოდი გრძელდება. გრძელდება. ეხლა ვინც ამას უყურებს, ეს არის დაპაუზებული თქვენი ურთიერთობა, ხართ შორშორ და აი ამ ურთიერთობას განაახლებს დიპლომატია. თქვენს ურთიერთობაში შეიძლება დიალოგი, რაღაცა ესეთი ძალიან ჭკვიანური მიდგომა. მიტევებაც აგრეთვე შვენიერი, ძალიან კარგი. სწორედ აი ეს დიპლომატია, ეს მიტევება მოიტანს თქვენს ურთიერთობაში სიმშვიდეს, სიტუაციის დალაგებას. რა სხვადასხვა იქნება სტაბილური, აი სტაბილური. და ეხლავე გეტყვით, ეს ურთიერთობის დალაგება განხორციელდება სადღაც 7-დან 9 დღემდე. 7-9 დღე, აი ასეთნაირად. ხო, ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. აბა ვნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. საუბრობ ერთი დღის ინფორმაციაზე. ერთი დღის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ერთი დღის ინფორმაცია. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. პირველი ვარიანტისთვის. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. რაღაცა სიახლეა, რაღაცა ახალს იწყებთ. შეიძლება რაღაც ახალი ინფორმაცია გაიგოთ, რაც ძალიან წაადგება თქვენს საქმიანობას. აბა ვნახოთ შემდეგ. ინფორმაცია, ინფორმაცია, ინფორმაცია წერილობით შეიძლება სოციალურ ქსელში. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნეს, ფინანსებთან დაკავშირებით არის ცოტა შიში ფინანსებთან დაკავშირებით, რომელიც დაკავშირებულია უფრო ფინანსურ გადინებასთან. თქვენ ამაზე ღელავთ? შეიძლება ვიღაცა პიროვნება იყოს. მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ, აბა ეს რომელი, როგორ გაედინება ეს? სამყაროს თანადგომა გაქვთ, შემოკარგვეს, ყველაფერი კარგად გაირკვევა. გაირკვევა ეს ფინანსური მდგომარეობა და დალაგდება. აქაც ჩანს თქვენი კმაყოფილება. ესეც კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ხვანინდელი დღეს, ანუ ერთი დღეს. შემდეგ ჯანმრთელობა. ნახოთ აბა ჯანმრთელობა. რა სიტყვის ჯანმრთელობაზე ლენორმანი? რა სიტყვის თქვენი ჯანმრთელობა? თქვენი ჯანმრთელობა. ნახოთ ცელი. არ შეგაშინოთ ამ ცელმა. ნახოთ აბა რა მთავრდება. რა მთავრდება თქვენი ემოციური მდგომარეობა, რომელიც დაკავშირებულია თქვენს პირად ურთიერთობასთან. ნუ ნერვიულობთ, ჩემო კარგო. ნუ ნერვიულობთ. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი ჯანმრთელობა პირდაპირ დაკავშირებულია თქვენს პირად ურთიერთობაზე. თუ თქვენი პირადი ურთიერთობა იქნება კარგად, თქვენც კარგად ხართ. თუ იქნება ცუდად, თქვენ ცუდად ხართ. აი რაღაცა ესეთი. თქვენი პარტნიორული ურთიერთობა თუ არის კარგად, კარგად იქნებით. კარგად იქნებით, კარგად.
კარგი ინფორმაცია. სოციუმი. სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ ახლა, როგორი იქნება საზოგადოებაში თქვენი ურთიერთობა, ურთიერთგაგება. ნახოთ ახლა, როგორი იქნება საზოგადოებაში თქვენი ურთიერთგაგება. ოჯახის წევრებთან, საზოგადოებასთან. ვნახოთ. რაღაც ამბავს იგებთ საზოგადოებიდან, სოციუმიდან, ხალხიდან, ოჯახიდან. რაღაც ახალ ამბავს იგებთ, ძალიან კარგს. ძალიან კარგს, რომ აი პირდაპირ აი სინათლე ჩანს თქვენი იმედი, იმედი ჩაგესახებათ, რომ ეს იქნება აი ასე, რასაც ნატრობდით ამდენ ხანს, აი ზუსტად აი ის იმის განხორციელების იმედი გაგიჩნდებათ, ხომ გესმით, რასაც ვამბობ? აი ნახეთ, აი გასაღები და ნათელი ჩანს, აი კარების შეღება, ხედავთ? რაღაცა გასაღების მორგება, რაღაც აი კარგი ამბის გაგება ჩანს, მოკლედ და კონკრეტულად. აი თქვენი ბედნიერება, თქვენი დიდი ხნის ფიქრები, თქვენ დიდი ხნის ფიქრის ასრულება ჩანს. ეს რაცაც აი სოციუმში, ეს თქვენ გეხმარებათ ოჯახის წევრები, ან პარტნიორები, ან საზოგადოება, შეიძლება სოციუმიც. რაღაც კარგ ამბავს იგებთ. და ვნახოთ ახლა ერთ დღეში თქვენ რასაც გეგმავთ, თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება, რა შედეგს გამოიღებს ეს თქვენი ჩანაფიქრი. ეს დიალოგი იქნება, შეხვედრა იქნება, თუ რაც იქნება. აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს თქვენი ჩანაფიქრი. ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი. ჩემო კარგო, სანამ თქვენ რაღაცას განახორციელებდეთ ხვალ, ხო? აი ერთ დღეში ვიცახი, ერთ დღეში ჯერ წინასწარ აწონ დაწონეთ, რამდენად გიღირთ თქვენ აი ამისი გაკეთება. გიგეთ? რამდენად გიღირთ? ეს შეიძლება რაღაც ისეთი მომენტალური, ძალიან ისეთი სიხარული მოგგვაროთ, მაგრამ შედეგი რა იქნება? შორს იყურებით. მოდით ნახოთ ამისი შედეგი რა იქნება. რა იქნება ამისი შედეგი? აი, დიდი შეცდომა. ეს იქნება შეცდომა. და ამიტომ წინასწარ გაიხედეთ, რა შეიძლება მოყვეს აი ამ თქვენს ჩანაფიქს, რასაც გეგმავთ თქვენ აი ერთ დღეში. ეს რაც შეეხებოდა პირველ ვარიანტს, მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი და ერთი დღის პროგნოზი ყველაფერზე. მოკლედ. ეს არის საჯარო გაშლა. და შეგახსენებთ, რომ აი ამ ინფორმაციის სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ და ვერ შეგპირდებით, რამდენადაც საჯარო გაშლა, ეს არ არის პერსონალური გაშლა. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება ესა თუ ის ინფორმაცია. ვიღაცისთვის იქნება ეს. ვიღაცისთვის. მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ, მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს ერთი დღის ინფორმაციას, ერთ დღეს როგორ ხედავს? ბედნიერება. სიხარული. კარგით, აბა ვნახოთ. ბედნიერება და სიხარულება, ვნახოთ. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა. ამოვიდა მამაკაცი. ხო, საინტერესოა ახლა, თუ ქალბატონი მისმენს, ალბათ მისი პარტნიორი ჩანს, ხო? ხოლო თუ მამაკაცია მისმენს და მასზე არ ახლა ეს ინფორმაცია, რაზედაც ვისაუბრებ, მაშინ თვითონ ეს მამაკაცი იქნება. ხო, ვნახოთ ახლა. რა ადგილას ამოვა ეს? რასთან დაკავშირებით? მამაკაცი. მამაკაცი, აი ნახეთ, ჩანს პარტნიორული ურთიერთობა ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით, დაწყვილება. დაწყვილება, აბა ვნახოთ.
რაც გადასახედია ეს ურთიერთობა ჩემოკარგო საეჭოთ მეჩვენება ეს ურთიერთობა და ეს თქვენ უნდა გადახედოთ ამ ურთიერთობას შეცდომა არ დაუშვათ ხო შეიძლება მოგწონთ პარტნიორი შეიძლება ძალიან გიყვართ მაგრამ აქ ისმის ერთი სიტყვა მაგრამ როგორ იქნებით ერთად ყველაფერი უნდა აწონ-დაწონოთ სანამ ნაბიჯს გადადგამთ აი ყველაფერი გათვალეთ წინასწარ რომ რამის შეცდომა არ დაუშვათ ურთიერთობა არის ლამაზი ძალიან მომხიბლავი ორივეს მოგწონთ ერთმანეთი მაგრამ არის რაღაცა კითხვის ნიშნები რაზედაც ეხლა არ ვისაუბრებ ეს არის საჯარო გაშლა შემდეგ მეორე ვარიანტისთვის იშლება შემდეგ კარიერა ბიზნესი ფინანსები კარიერა ბიზნესი ფინანსები ნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი კარიერას ბიზნეს ფინანსებს ლაპარაკი მღელვარე კამათი გაქვთ კარიერა ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით პარტნიორული ურთიერთობა ცოტა იცით როგორ საუბრებია საუბარი არის თქვენს ფინანსებზე პარტნიორთან ნახოთ აბა რა არის ამის ანასალაპარაკო როგორი ხასიათის საუბარია ეს ნახოთ ეს არის საერთო ინტერესებიდან გამომდინარე საუბარი კი ბატონო მშვიდობიანი კარგი საუბარი ეს არის ერთი დღის პროგნოზი გადასარევი ძალიან კარგი მშვიდობიანი საუბარია ჩემოკარგო ეს რასაც მიყავხართ აი რაღაცა კონსენსუსამდე რაღაცა თანხდებით რაღაც ერთ აზრზე თანხდებით აი ეს ძალიან წააგება თქვენს საქმიანობას შემდეგ ჯანმრთელობა ჯანმრთელობა ვნახოთ ახლა ჯანმრთელობა როგორ ხედავს ერთი დღის გადასახედიდან თქვენ ჯანმრთელობას ნახოთ აბა ძალიან კარგი ჯანმრთელობა მშვენიერი ფიდობიანი მაგრამ თან რაღაცაზე ნერვიულობთ რაღაცა პრობლემაა არაფერი ისეთი რაღაცაზე რაღაცა პრობლემა რომელიც ადვილად მოგვარდება აი ეს ჯანმრთელობის რაღაცა პატარა პრობლემა ასეთი პატარა პრობლემები ყველას გვაქვს შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ოჯახის წევრებთან პარტნიორებთან მეგობრებთან თუნდაც ინტერნეტში ფეისბუქზე რატომაც არა ფეისბუქზე ხდება თუ ხდება კამათი და ჩხუბი ну ზოგჯერ ყოველთვის არა რაღაცა თემებთან დაკავშირებით ხო აბა ვნახოთ ახლა სოციუმში ზოგადად ესე იგი საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა ვნახოთ აბა საზოგადოებასთან რატომ არის ესეთი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა ერთი დღის პროგნოზი მოგიწოდებთ თავშეკავებისკენ რომ ვინმემ არ გამოგიყვანოთ მდგომარეობიდან, ვინმემ არ მოგიშალოთ ნერვები. ერთ დღეში, ხვალინდელ დღეს, დღეს არის საღამო, ხო? აი ხვალხო გათენდება, აი ეს არის ერთი დღის პროგნოზი. ვინმემ არ მოგიშალოთ ნერვები. ეს არის თქვენი გამოცდა. გამოსაცდელი, აი ესეთი რაღაც ის არის, სამყაროსმიერი რაღაცნაირი გამოცდა. მაგრამ კიდევ კარგი რომ ყველაფერი მშვიდობიანად თავდება. შემდეგ რა დაგვრჩა? ხო, სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ერთ დღეში. აი, ესე იგი ხვალისთვის. სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ხვალისთვის. ეს იქნება საბუთის აღება, თუ სასამართლოს გადაწყვეტილება, თუ აი რაც არ უნდა იყოს. რაც არ უნდა იყოს, ნებისმიერი. ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი? როგორ ხედავს? ერთი დღის პროგნოზ სიტუაცია თქვენი ჩანაფიქრი
თქვენი ჩანაფიქრი. აი ნახეთ, ფრთხილად იყავით. აქ მოტყუებას არ კონდეს ადგილი. თქვათ, რაღაც ის იმედი გაქვთ, ხო? შეიძლება ისე ვერ მოხდეს, როგორც თქვენ გინდათ. ამიტომ იყავით ფრთხილად. თქვენ მყარად გეხართ ადგილზე, თქვენ ამას უცბად აუღებთ ალღოს ამ სიტუაციას და ძალიან გონივრულად, ძალიან ჭკვიანურად დააყენებთ ყველაფერს თავთავის ადგილზე. და შეიძლება ეს ინფორმაცია ასე ვთქვათ, რომ აი რაღაცნაირად გაერიდოთ ამ რაღაც გაუგებრობას, თუ აი ამ რაღაცა არასასიამოვნო, რაღაცა ეშმაკურ სიტუაციას. თითქოს ერთგვარი მახე იქნება, რაღაცა დაგებული თქვენს წინააღმდეგ, მაგრამ თქვენ უცბად აუღებთ ამას ალღოს. ეს არის გაფრთხილება ხვალინდელი დღისთვის, რომ თქვენ არ გაებით რაღაცა, არ გაებათ რაღაცა მახეში, ასე ვთქვათ, რაღაცა სიტუაცია შეიქმნება ისეთი თქვენთვის არასასიამოვნო, არასასურველი. მაგრამ იცით რა არის? თქვენ მაინც არაფერი არ დაგაკლდებათ ამითი. უბრალოდ თქვენ დაინახავთ, ვინ არის და აი ეს იქნება უბრალოდ არასასიამოვნო თქვენთვის. ხვალინდელი დღე, ესე იქნება თქვენთვის, რა იცით, რომ დაინახავთ, ვინ არის. თქვენ რომ გეგონათ, რომ აი ასეთი იყო, აღმოჩნდება ისეთი. მომგესმით? ისე ვიძახი რა. ვიზედაც გეგონათ მაგალითად კარგი მეგობარი თქვენთვის, ისე ვიძახი. მე მაგალითისთვის მომაქვს. თქვენ რომ გეგონათ მაგალითად ის ადამიანი კარგი თქვენს მიმართ, აღმოჩნდება უარყოფითი და აი ასეთნაირად. ხვალინდელი დღე იქნება აი რაღაც აი ასეთი რაღაცის გარკვევის დღე. და მოდით კიდევ რა შეიძლება ვთქვა ახლა ხვალინდელ დღეზე. ენერგეტიკული თვალსაზრისით მოდით ნახოთ აბა სამყარო როგორ გიდგათ გვერდით. პირველი ვარიანტისთვის მაინტერესებს, პირველი ვარიანტისთვის როგორ დგას სამყარო ხვალინდელ დღეს, როგორ დგას პირველი ვარიანტის ადამიანებს გვერდით ხვალინდელ დღეს. აბა ნახოთ. აქ კარგი იქნება ოშოძენტარო. ეხლავე მოვიტან ოშოძენტაროს დასტას. აი მოვიტანე ოშოძენტაროს დასტა და აი ამ საკითხთან დაკავშირებით ეს დასტა დამეხმარება. ესე იგი, ხვალინდელ დღეს სამყარო როგორ დგას თქვენს მიმართ? ვისაც მაგალითად პირველი ვარიანტი მიესადაგა, ვისაც მეორე ვარიანტი მიესადაგა ეს ინფორმაციები, ნახოთ აბა პირველი ვარიანტის ადამიანებისთვის, აბა ნახოთ პირველი ვარიანტის მსმენ ინფორმაციის როგორ ვთქვა, ვისაც რეზონირდა პირველი ვარიანტის ინფორმაცია, ვისაც რეზონირდა აი ამ ადამიანებისთვის. ნახოთ აბა სამყარო როგორ დგას თქვენს მიმართ, როგორ დგას პირველი ვარიანტი, როგორ დგას სამყარო თქვენს მიმართ ხვალინდელ დღეს, როგორი მფარველობა გექნებათ თქვენ სამყაროდან. აბა ნახოთ როგორი მფარველობა გექნებათ თქვენ ხვალინდელ დღეს. ხვალინდელ დღეს პირველი ვარიანტისთვის აქ ჩანს თქვენი ცოტა აგრესია, რაღაცა ბრძოლის უნდა, როგორ გითხრათ, ბრძოლისთვის ხართ რაღაცა, აი ესე განწყობილი, რომ რაღაცისთვის იბრძოლოთ. თითქოს ცოტა გაღიზიანებულიც ხართ, ცოტა რაღაც თქვენი ფიქრები, ცოტა დაბინძურებული გაქვთ თქვენი აზრები, რაღაცა გაღიზიანებული ჩანხართ. გაღიზიანებული აი ამ ერთ დღეში რაღაცის გამო, რაღაცა თითქოს ვიღაცის მიმართ რაღაცა დაგროვილი გაქვთ, იცით, აი ეს
რაღაცა გრძნობები უარყოფითი, თითქოს აი სათქმელი, გინდათ რომ რაღაცა თქვათ, რაღაცა სათქმელისთვის ემზადებით და იცით რა არის, აქ გაფრთხილებთ თქვენ ოშო ზენდარო, რომ არ გადაამლაშოთ, არ გადააჭარბოთ, ძალიან არ შეურაცხყოთ ადამიან გესმით, არ თქვათ უკადრესი ვიღაცის მიმართ, თორე აბა ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს თქვენი აი ეს აგრესია კონკრეტული ადამიანის მიმართ, სტრესი და ისევ თქვენ დაზარალდებით, ჩემო კარგო, ისევ თქვენ დაზარალდებით თქვენი ემოციები ჩანს აქ. ხვალინდელ დღეს ძალიან გთხოვთ, ხვალინდელ დღეს შეიკავოთ თავი ყველანაირად, სამყარო თქვენ გიმზადებთ ხვალ რაღაცა გაკვეთილს. ეს გაკვეთილი განსაცდელს, უბრალოდ ეს განსაცდელი იქნება ისეთი, რომელიც თქვენ გამოგიყვანთ წონასწორობიდან, გაგანერვიულებთ, გესმით, და ამიტომ თქვენ უნდა შეინარჩუნოთ წონასწორობა, ყველანაირად უნდა აიყვანოთ თქვენ თავი ხელში. ეხლა თქვენ ეს ინფორმაცია უკვე იცით და უკვე გაფრთხილებული ხართ, რომ არ უნდა მოიქცეთ თქვენ აი ასეთნაირად, არავის არაფერი არ უნდა აკადროთ უხეშად და უნდა შეიკავოთ თავი, უნდა მიუტევოთ, მორჩა და გათავდა, მიუტევეთ, გაჩუმდით და მიუტევეთ. მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ ეხლა მეორე ვარიანტისთვის როგორ დგას სამყარო, მეორე ვარიანტისთვის როგორ დგას სამყარო, როგორ დგას თქვენს გვერდით სამყარო მეორე ვარიანტისთვის. აი ნახეთ სამყარო პირდაპირ ამოვიდა თქვენს გვერდით. თქვენი უნდობლობა ჩანს ადამიანების მიმართ და ეს ძალიან ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ეს მწარე გამოცდილება ცხოვრებაში. და დიპლომატიას მიმართავთ. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. და აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ისიც, რომ გადაჭერბებული დეპრესია, გადაჭარბებული საკუთარ თავში ჩაკეტილობა, რომ არ შეიძლება. გაიღიმეთ, ჩემო კარგო. გაიღიმეთ და პოზიტივთან ერთად შემოვა თქვენთან ახალი სიახლეები და ამ პოზიტივთან ერთად უფრო მეტი მადლიც გადმოვა სამყაროდან. აი პირდაპირ ჩანს სამყარო თქვენთან არის. ეს არის მაგისი ნიშანი, ეს ინფორმაცია. აი ესეთი იყო ერთი დღის ინფორმაცია, რომელიც მოგაწოდა ლენორმანმა და ოშო ზენტარომ და ლენორმანმა. თქვენ ამ ინფორმაციით ხართ უკვე შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გამოიყენეთ ეს ინფორმაცია, დაიმშვიდეთ ნერვები, იყავით მიმტევებელნი, უფრო მეტად გაიღიმეთ და გაუშვით ადამიანების მიმართ სიყვარული და პოზიტივი და სითბო, რაც დღეს ძალიან დიდ დეფიციტს წარმოადგენს. და იცით რა არის, თქვენ რომ გამოიჩენთ ამ სიყვარულს და სითბოს, ხო, სხვასაც მოუნდება ეს. მერე იმ სხვას მოუნდება, კიდევ სხვას და აი ასე გამრავლდება ეს სიყვარული და სითბო, გესმით, ადამიანებში. და იცით, სიყვარული გადაგვარჩენს, მე დარწმუნებული ვარ, რომ სიყვარული გადაგვარჩენს და ამდენი ბოროტება აღარ იქნება სამყაროში. ასე რომ შემოკარგებო დღევანდელი ჩვენი საუბარი ასე დასრულდა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თქვენ მიღებული გაქვთ ინფორმაცია ორ ვარიანტად, პირველი და მეორე ვარიანტისთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერი დღე,
ხვალინდელი დღე ბედნიერი მშვიდობიანი გაწონასწორებული სიყვარული და პოზიტივით სავსე დღე. Персоналურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დამირეკეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ფენსავე შეკითხებზე, წინასწარ მომზადებულ შეკითხებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. ასე რომ, გისურვებთ ბედნიერ დღეს, ჩემო კარგებო, კიდევ და კიდევ და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.